ძალიან სწრაფად მოიგეთ. საინტერესოა, სხვა ყველაფერში ისეთი სწრაფი ხარ თუ? მერდა ჭუბში? ჭუბშიც და ყველაფერში. მაინც რაში? ეგ დელიკატური კითხვა არის, მინდა გითხრა. ის კითხვა? დაგიძლიათ ჩემს სეკუნდანს კითხვა. სხვა პასუხსველადი? პასუხსველადი კიდე სხვა. განსაკუთრებული სტუმარი არ გყავს დღეს? მანდილოსანი მაგრამ განსაკუთრებული სტუმარი ჩემი კუთხე კი მანდილოსანი მანდილოსანი საყვარელი ადამიანი ძალიან კი საყვარელი ადამიანი შემდეგი მეტოქები მინდა რა იყოს კამარზე მაქვს განსაკუთრებული სულული ჭუბის მოკლედ ველოდებით გამოწონ მიღებულია წარმატებები მადლობა